ნუ არ ვიცი ეხლა მაგათ ეს შეიძლება რაღაცა დამღაცა დარტყმული სადმე რომ მაგალითად მიშასთან ნამყოფი დაარტყა ბეჭედი ამათ. ხარზე დაკოლკა. ხო, აი ლედი მილედის რო ქონდა ის რა ქვია ის დარტყმული დროშანი როგორც სახელმწიფო, აი შეიძლება დარწმუნებული ვარ მიშას წელზე აქვს ჩამოკიდებული რაღაცა ბეჭედი რომ მიშასთან ნამყოფი ვინ შევიდო და დაარტყავდა ბეჭედს, დამოწმებულები არიან ეგრეთ. ესე არიან ეგეთი კაცო. მაგათი ცხოვრება ეგ არის და ამითი ამაყობენ, მერე ტუსოვკებს აწყობენ და უჩვენებენ ერთმანეთს რომ მეც ვარ ნამყოფი, მეც ვარ ნამყოფი და ვისაც ბევრი ბეჭედი აქვს დარწმული ის გამოდის მერე ბოლოს დარწმული რა და ეგრე არიან რა. ანუ აი მე მაგალითად ეხლა შეიძლება არა ეხლა ამას გავყვეთ, მოდი გავყვეთ ამ თემას რა. ეხლა მან ყველაზე მეტი ბეჭედი ვის აქვს დარწმული ეგ ღმერთმა უწყის რა. არა მე კი მაგ ეჭვი ვის აქვს დარწმუნებული ვარ რომ ერთმანეთს ეჭიბრებიან. მე მაგალითად მიშამ 20 ჯერ დამარტყა ბეჭედი. მე მაგალითად 5 ჯერ და რა ვიცი ეხლა. მერე ჩემპიონატს აწყობენ ალბათ ერთმანეთში და აი სამარცხვინო.